4 საათიანი მსჯელობის შემდეგ 2017 წლის ბიუჯეტი ხულოს საკრებულოს წევრებმაც დაამტკიცეს. მთავარი ფინანსური დოკუმენტი 10.234.500 ლარით განისაზღვრა. აქედან 3.506.000 ლარი განთავებული ტრანსფერია. დოკუმენტის თანახმად ბიუჯეტიდან თანხის დიდი ნაწილი ინფრასტრუქტურულ პროექტებს მოხმარდება. პრიორიტეტს წარმოადგენს ასევე მოსახლეობის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის ხელშეწყობის პროგრამების გაგრძელება, რაც გულისხმობს სოციალურად დაუცველი და სხვადასხვა კატეგორიის მოსახლეობისათვის სამედიცინო და სხვა სოციალური დახმარების უზრუნველყოფას, რისთვისაც ბიუჯეტიდან 600.000 ლარია გათვალისწინებული. ბიუჯეტის განაწილებასთან დაკავშირებით შენიშვნები ჰქონდათ ოპოზიციის წარმომადგენლებს. ზურაბ ტუნაძე მმართველ გუნდს მენეჯმენტს უწუნებს, თუმცა ბიუჯეტის დამტკიცებას მხარი მაინც დაუჭირა. შენიშვნები ჰქონდა ჩვენ ინფრასტრუქტურულ ღონისძიებებზე, მათ შენებლობის საკითხებზე, შეფერხებები ამ შენებლობებში, ესე იგი გეგმება და გეგმიური შესრულება ჭირს, იმიტომ რომ მენეჯმენტი არ უარგა ფაქტიურად. დაუჭიროთ უნდა მხარი, იმიტომ რომ ესე იგი ხელი არ შეეშალოს, არ შეფერხდეს. ახლა ჩემი არ დაუჭირეთ, არ დაუჭირე, მე ამ ფონზე ვაკრიტიკებ, ხარს უჭირ. 2017 წლის ხულოს მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი გასული წლის ბიუჯეტის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით გარკვეულწილად გაზრდილია და თანხები ძირთადად მიემართება დაახლოებით 6 მილიონ ლარის ოდენობით არის გათვალისწინებული მიმდინარე ხარჯებზე, ხოლო 4.234.000 ლარი არის გათვალისწინებული არაფინანსური აქტივების ზრდაზე. ძირთადი პრიორიტეტები ხულოს მუნიციპალიტეტისთვის ისე ურჩება: საბავშვო ბაღების კეთილმოწყობა, სანიაღვრე არხების რეაბილიტაცია.